Baco Tbilisi Qarsi Rodis dasruldeba Rkinis Abreshumis gzat tsodebuli magistralis mshenebloba. Proyektan dakavshirebit sakartvelos prezidentis mier Gushin gaketebul ganzxedebas dges kompaniya Marabda Qartsakhis generaluri direktori gamoekhmaura. Raton gadaitsia mshenebobis dasrulebis vadam da vin gaplanga kompaniis kutnili milionobit lari. Temaze Sandro Jupalakiani mushaobda. Es qviteli nishnulebi gaqlavt is samushao frontebi romelis 2014 tslande mimdinareobda. Ეს წითელი ნიშნულით. Გახლავთ ის ფრონტები, რომელიც დღეს არის გაშლილი მარადა კაცახის კინიგზის შენებლობაზე. Დაახლოებით 8-ჯერ მეტი ფრონტი გახლავთ გასწრებ. Ირაკლი წულაიას განცხადებით 4 წლის განმავლობაში საუკუნის პროექტის ფარგლებში დაგეგმილი სამუშაოს მხოლოდ 28% შესრულდა. Ახალი მენეჯმენტი კომპანიაში წელს შევიდა. Მოკლევადებში მაგისტრალის ამოქმედება მათი ინფორმაციით შეუძლებელია. Baco Tbilisi Qarsis proiect ŠPS Marabda Qartsakhis Rkinigza khortsielebs samshenebol samushaos ki Azerbaijanuli kompaniya tsarmoebs misi tsarmomadgeneli proektis gaqianurebis mizezebze saobrobs razne pritsini es tam neskolko svada sva mizezebia proekti da kharstagre sva ramdenjerme sheitsvala ეს ავტომატურად მოქმედებს ვადებზე. Მე პირადად მხოლოდ 2 წელია მუშაობ აქ. Მაგრამ როდესაც პროექტი 2-ჯერ, 3-ჯერ, 4-ჯერ შეიცვლება, ვადების გადაწევა ბუნებრივია. Სამცხე-ჯავახეთში მიმდინარე სამუშაო გუშინ მიხელ სააკაშვილმა დაათვალიერა. Ქვეყნის პირველი პირი მაგისტრალის გახსნას წელს გეგმავდა, თუმცა მისი პრეზიდენტობის ვადაში მატარებელი საქართველო-თურქეთის საზღვარს ვერ გადაკვეთს. Იმის გამო, რომ სერიოზული შეფერხებებია დაფინანსებაში, იმიტომ რომ ბევრს გაურკვეველი საკითხი წარმოიქმნა უცებ აზერბაიჯანულ მხარესთან. Практикулат იმის მაგერად რომ ეს დამთავრებულიყო წელს და მე ვარაუდობდი რომ წელს ჩემი პრეზიდენტობა დამთავრდება იმით რომ გავხსნით საზეიმოდ ამ პროექტის ამ დიდი რკინიგზის მნიშვნელობას რომელიც საქართველოს შეერთება ევროპასთან რომელიც რეალურად არის ჩინეთის ლონდონის რკინიგზა მაგრამ მთელ ევროპაში აქვს უზარმაზარი სტრატეგიული მნიშვნელობა საქართველოს სასიცოცხლო მნიშვნელობა ამის ნაცვლად ჩვენ გვხდება ლაპარაკი იმაზე რომ ეს რკინიგზა ვერ დამთავრდა ვერ წელს და როგორც ახლა დღეს დავწუდე ვერც მომავალ წელს და სამწუხაროდ დაჭირდება კიდევ 2 წელი პრეზიდენტი ჩასული გახდათ კვირა დღეს იმიმედით რომ დახვდებოდა სამუშაოების წარმოების დაბალი ტემპი ვინაიდან სამუშაოები დახვდებოდა დახვდა აქტიურ ფაზაში ვიდეო მიმართვა კოჯრის ტყის ფონზე გააკეთა თუმცა ბევრი ცუ ინფორმაციის გავრცელება მაინც მოახერხა რითიც ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტის დისკრიმით 2014 წლის ბოლოს გაიხსნება კომპანიის ახალ დირექტორს დღეს მიხეილ სააკაშვილის სხვა განცხადებების კომენტირებაც მოუხდა მათ შორის ავღანურ ტვირთებთან დაკავშირებით რომელთა ნაწილი ISAF-ის მისიის დასრულების შემდეგ სწორედ საქართველოს ტერიტორიის გავლით უნდა გავიდეს სააკაშვილმა ასევე ბაქო თბილისი ყარსის მიმდინარე პროექტის გაჭიანურება რუსეთის ინტერესებს დაუკავშირა აფხაზეთის მაგისტრალის შესაძლო გახსნის კონტექსტში ამ მოსაზრებას აღიზიარებს ექსპერტი ემზარ ჯგერენაია რუსეთს ახლა აწყობს რომ ეს კინიგზა შეფერხდეს და სამაგიეროდ სასწრაფოდ გახსნა აფხაზეთის მონაკვეთი ჩვენი კინიგზის და პრაქტიკულად პლაცდარმი გაიკეთოს კავკასიაში იმის მაგალითად რომ საქართველოს გაიხსნას გზა ევროპაში იყო რაღაც შეფერხებები ვადოდა დაკავშირებით დაკავშირებული ახალ მენეჯმენტის ჩამოყალიბებასთან დღესდღეობით აბსოლუტურად დაფინანსება წაღდგა და მიდის ჩვეულებრივ ტემპით არანაირი კავშირი არ არის სოხუმის და აფხაზეთის კინიგზასთან ეს არის იდეის დონეზე ექსპერტული გაანგარიშებს ვაწარმოებთ ჩვენ Alert International-თან სადღაც სხვადასხვა გათვლებით 220 250 280 მილიონი დოლარი ჭირდება რომ სოჭიდან ზუგდიდან მთლიანად აღდგეს ეს კინიგზა მარაბდა კარწახის დირექტორმა ირაკლი წულაიამ დღეს კომპანიის კუთვნილი თანხების მითვისება გაფლანგვის საქმეზე დაწყებულ გამოძიებაზეც ისაუბრა. დანაშაულებრივი სქემა მისი ინფორმაციით ადმინისტრაციულ ხარჯებს უკავშირდება. სავარაუდოდ საუბარი კომპანიაში ბიძინა ბრეგაძის მუშაობის პერიოდს ეხება.